Thank you.
Calma, que está la usted. Ahora,
კარხან დაშენებს. მის მიუსხედა პატარა უბროზე, რომელიც ხშირად ბოლავს. ეს კრემატორიუმია ჩემო გარდა. კრემატორია. დიახ, არის, მაგრამ მე რა. თქვენ ფიქრობთ, რომ მიცვალებულები ისე უკან მიწას უნდა მივაყროთ, როგორც ამას ადრე 100 წლის წინ დაკეთეთ. არა, მე ვთვლი, რომ ყველა მორწმუნესა თუ ათეისი საკუთრის უფლება თავისი სხეული ისე მოიხმაროს, როგორც მას სურს. და თქვენასაც ამბობ, ყოველ იმის დამადასტურებელია, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველასათვის სიგიზის ფარდა თავისუფლება. ეს არის და ეს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი თუნდაც ჩვენი კულტურა და ხელოვნება. ისინი მარად ფარდოვდება, ხმავდება, მათი მიღწევების შესამჩნევია და ენთუზიაზმი წვინებია. ეს ასეა. ოკეი. მას ვახტის ფერი თვალებით უყურებ. ან ჩვენ კიდევ რაიმე მიგაეჭვებს თან რახმა რაღაცას ეყოყმანო. ხო ჩვენს ქვეყანაში ცხოვრება ხომხრივია. არა გუთ მაგალითად ჩვენი რკინის. არა, არის თუნდა ჩვენს მოსესხამ ინტერესაც არ შეუძლია ის თმა რომ ჩვენთან მატარებელი როგორც მოვლენა არ არსებობს. შენება ამათზე რა სიტყვი? უფლის სულსა და მის ზრუნველ ბიძაზე. კონკრეტულად, უფლის სულის ბიძაზე. ალბათ თქვენი აზრი. მე თქვენი არ მესმის ბატონო უფროსო. საჭარე. შეჭიმე არ გესმის. და შეიძლება თქვენ ისეთი გრძნობა მან თითქოს შენ გენერლისათვის ბომბაკი არა თუშაგიშვია. მე გეკითხები, ხომ არ გიფიქრია, რომ ჩვენი უფლის სულის მზრუნველი ბიძა, რეგენტი ბიძა, კრეტილია. რა თქმა უნდა კრეტილი არ არის, მაგრამ რა შეეხება მის აზრებს, ესა, მოგეხსენება ეხლა. იასაც აქვს ეს ისუსტე ასე ამბობე. თვალი რატო ჩამოწარეს ბატონო ფიქსო? ეს სიცხული შენი რა მამა? ჯური კუშტინა ყორი რა ხარ შენ ხო ზოცლე? ხო მაგრამ გერიცები რა მაგას ხარ ხო ყორი რა გახსო შენ? არა არა გამახსენ. ჩვენს უფლისწულს და მის ბიძას უნდა ეხებოდეს. მე ახ მე გეკითხები ხომ არ იკრობ რა რომ ჩვენი უფლის სულის მზრუნველი ბიძა დედენ კრეტინია. ეს თქვენი შობინი გამოცი. ჩემ გამოიტანჯები თქვენ დიახ ამ დახუთულ დაწესებულებაში.
თუნი გაიხადეთ ეს მუნდირი. დიახ, გაიხადეთ ეს მუნდირი და წადით ტყეში. მინდოში არ ვიცი ინადირეთ იტებზავე. ეხო, აღიარე რომ თქვენ გამოიმარჯვეთ და დაიმსახურეთ გვირგვინი იმისათვის, რომელსაც თქვენი ცხოვრება ეწავთ. ეს კი მე გადავწყვეტ და ღია წელს გავუსამე ჩვენს უფლისწულს და მის ბიძას, რეგენტს, ყველაზე დიდი სიმარულისა და ნდობის წელს, რაც მე ოდეს მე მიმიწერია. ამას. თქვენ ამბობთ, რომ ჩვენთან გახდით მგზნებარე ფილატელისტი. კარგი სამაცა. რატომ მაცარა, კარგად დაფიქრდით. თუმცა გინდათ რომ მიყვარდო. ჩვენ კი შეგვიძლია უცე. ხელამდე არ გავსოთ მარკებით. კი, ჩვენი აგენტები მსოფლიოს სხვადასხვა ეგზოტიკურ ქვეყანაში მუშაობენ. ისინი თავი ამ სამუშაოს გვიგზავნიან. ჩვენ შეგვიძლია კონვერტებს მოვაცხოთ მარკები და თქვენ მოგცეთ. ახლა თავისი კრებაში თქვენ ესეთი ბინები მიკონდებით და ძალიან ეჭვება. ახლა ბატონო ფოს. აა, შეხა, ჩემოდი. გიოთა. მომახსენეთ. ხალხმა მცემა, როდესაც ვცდილობდი რომ ანდი სახელმწიფოებრივი მოწოდებები გამეგცელებინა. კონკრეტულადენო მიცემოთ. ისურისა და მისი ბიძის რეგენტის მიმართ ლოიალურად განწყობილმა პირებმა. კონკრეტულად არა ხუთხელს უშიშია. ამა სერჟანტო. აა, ყველაფერი ამბობთ მომახსენეთ აბაგისთან. თქვენი დავალების მიღებისთანავე უმალვე შეუდექი მისახსნელებს. სამოქალაქო ტანსაცმელი შავიცი, თუმცა მინდა ხაზი გავხსნა რომ ვერ ვიტან სამოქალაქო ტანსაცმელს. აა, შემდეგ ქუჩაში გავედი და გამომწვევად გზეოდი. ყიროდი ანტისახელმწიფოებრივ ლოზუნგებს, მაგრამ ეს ყურადღებას არავინ მაქცევდა. შემდეგ მოედანზე გავედი. უფლისწულისა და მისი ბიძის რეგენტის მონუმენტებთან ღრეჯვა დავის. არც მაშინ მომაქცია არავინ ყურადღება, მეცაც კი გეტყვით, ვერც კი შემნიშნეს. გადავწყვიტე ლუდის ბართან რიგში ჩამდგარიყავა. სულ იმის დაში ვიყავი, როგორც წამომეწყო საუბარი და მივხვდი. როდესაც ჩემი რიგი მოვიდა გამყედელს უთხარი, ორი კაცა ლუდი მითხა, ერთდროულად. მან მიპასუხა, რომელი მუქი თუ ღია, აი მაშინ დრო ვიხელთე და მიუგე. ჩემთვის სულ ერთი ისე და ჩვენი სოფლის მეურნეობა კატასტროფის წინაშე დგას. უფსკოლში მიექანება ასე რომ ვინც ვერ იპარავს, შიმშილი ცურისრება. ამ დროს შენ თუ გამდგომი ხალხიდან სამი ადამიანი მომიახლო და მითხრა: შენ ხო არ შეიშალე? თუ გესმის რას ამბობ? მე უთხარი რომ კარგადაც მესმის და არ ჩეშლი ვარ მეთქი. მაშინ ერთ-ერთმა მაგდანა კერძე ხელით ჩამჭიდა და მითხრა: მე სახელმწიფო მოხელე ვარო და არავისმისთანა უფლებას უფლისწულისა და მისი ბიძის შეურაცხყოფა მიეკენებინა. მაშინ მე ჩვენი საგარეო ვაჭრობის და საერთოდ პოლიციის შესახებ მოახსენე. განსაკუთრებით კი საიდუმლო პოლიციის შესახებ გაუმაყვილე ყურადღება. ამ დროს ვიღაც ლაწირაკი მეძღერა. ყურში ფთხილიშა და დამიყვირა. ჰეი, შენ გარეწარო. შენ თუ ასე საუბრო პოლიციის შესახებ ჩვენ არმიაზე რაღაც იტყვიო. ამ დროს ვიღაც მოხუცმას დამიყვირა. აი, მაშინ მიყვდი რომ საქმე ცუდად იყო და გადავწყვიტე ბოლომდე მიმეყვანა. თქვენ კარგად მისდევ ბატონო უფროსო. როცა საქმე სამსახურის საქმეს ეხება, უკან არაფრის ძლებით არ დავიდი შემდეგ. დაუწყო ჩვენი გადასახადების საქმე საუბარი. მედიცინის და ბოლოს პირადად უფლისწულსა და მის ბიძა რეგენს გადავწყვიტე. აი, მაშინ მოხდა რაც მოხდა. ო, შენი ძაღლი შვილო, ერთმა დიყვირეს და ყველა ერთ ადამიანსი. რას ნიშნავს აქტიური ადამიანი? როცა მიიტყამდნენ, ორ რამეს განვიცდი. ჯერ ერთი წინდა რომ დღეს ისე ვერ შევძელი ვინმეს პროვოკაციაზე წამოგება. მეორე ძალიან მეამახები. თუ ჩვენ ხალხს თავრობა ასე უყვარდა. ბატონო ფოს, სერჟანტის მონაკომბა ბევრანეში იქით გამარჯვებული. სურვილი გვაქვს რაღაც მოვაწერო ხელი, მომეცი გალამიფოთ. და თქვენი გადაწყვეტილება საბოლოოა. დიახ, ვერაფერი დამაკავებს, მე ხელს ვაწერ. მაშმარტებს უარ სამოფარა. ეს ხარა პილატელის. და მარკები როცა წინ ნამდვილი თავისუფლება და ჩვენი უფლისწულისა და მისი ბიძის რეგენტის სამსახურის თავდადებული ბრძოლა მეროდებათ. კი ბატონო, აჰა. მოაწერე. თქვენი ჩონი. ოჯა როგორ გამაცხადე. როგორ გამაცხადე.
ეს ახლა მე უნდა დაგიბოთის თქვენი რაღაც სისულელები რომელიც დაფატიმრების საშამოდა. არა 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 ამაზე 64 ხელი ეხოთ. ეს თქვენ კონკრეტ თქვენ სუვენირის ნაცვლად მე ჩვენი ერთად გატარებული წლების ნაცვლად. ნიღაბიც დაიტოვეთ ნიღაბიც. როგორც კი სწორედ ახლა თქვენს თვალს გარდაიცვალა ქვეყნის უკანასკნელი პატიმარი. და ჩვენი ისტორიისა და მისი ბიძის რეგენტის ერთგული ქვეშევდომი მონაპირცათვის დიდი მადლობა. არა თქვენს. დაუმარჯოს. დაუმარჯოს ჩვენს უფლისწულსა და მის ბიძას რეგენტს. დაუმარჯოს ჩვენს უფლისწულს და მის ბიძას რეგენტს. მე რა მოხდა? მე პროკაცელა წამოვა. აზრი არ აქვს არაფერი გამო. ოღ მერტო ჩემო. მერტო ჩემო. ვერავის დაპატიმრებას ვეღარ შეძლებს. პოლიცია.
ღმერთის იმისთვის არსებობს, რომ დააპატიმროს წესრიგის დადგენილი ტრადიციების დამარხვანი. მაგრამ თუ კი ჰოსეთები აღარ არიან, მაშინ რაღარ ჩება პოლიციას. თქვენ იცით, ჩვენ მეცადეთ ხალხი პროვოკაციაზე დამოგვარო, მაგრამ გამოვიდა აფერიცა გამოვიდა. აი ახლა რა გვაქვს ჩვენ? შესანიშნავი ციხე აქვს, მაგრამ არც ერთი პატიმარი არ გვყავს. პატიმარი კი არა და ეჭვიტანილიც კი არ გვყავს. გამხეცნა ხალხი. მართალი ხარ, ბატონო უფროსო. აი, ჩემო კარგო, ასე დროს მოახლოვდა ის პერიოდი, როცა პოლიციიდან ხალხი უნდა დავითხოვოთ. დიახ, თქვენ ახლა გძით აგსუსტად. მერე რა მოგივათ, როცა სამუდამოდ მოგიწევთ ამ მუნდირის გახდა? ეგ არ მოხდება! სამუდამოდ გახდიან მუნდირს! ჯეგეძლებენ ასპორტულ ქორთუმს! თავზე ჩამოგაფადებენ კეპს! და ოთხი კუთხით გაგისვრიან! ნუ თუ არავის არ გამოსავალი არ არსებობს! რეგენტის სახელით თქვენ
დაპატიმრებული ხართ. კაკუნ, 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 კაკუნ. Полицейский.
მაგრამ ამასთან ერთად პიროვნება ვარ შემიძლია ორი ციერიც იყო და პატიმარი მოიცა. შეიძლება რომ შეყოლაფერი წინას არ აღიხსენი დაჭერამდე გამოგიშვებენაფერი არ არის ფერიგასაგები მაგრამ ხოლმე ახლა გავიგებ ჩემი 200-ოვანი ცხოვრება უფრო ადრე დაიწყო მაშინ როდესაც გადაუწი სამოქალაქო ტანსაცმელი და წავედი ხალხის პროვოკაციაზე წამოსაბედაში ყველა დარტანჯავდა სამოქალაქო ტანსაცმელი ნამდვილმა პოლიციელმა არასოდეს არ უნდა გაიხადოს თავისი მუნდირი ხო მაგრამ ადრე რომ ხომანო დიაპოდა იქცევი შენ ადრე დაშვების დღეებში ისე მუშაობდი ხოლმე იმ დღესაც კი როდესაც თქვენ მეთვალი ამიხილეთ ჩვენს უპერსპექტივო მომავალზე მაშინ მხოლოდ ის ვიცოდი რომ მე ნამდვილი სამაგალითო პოლიციელი ვიყავი მაგრამ აქვს დომის დროს ფიქრი დავიწყე და პირველი კითხვა რომელიც საკუთარ თავთან დამებადა იყო ეს ბოლოს და ბოლოს არსებითად ვინ ჩასვეს ციხეში ეცოდით ცოტა დაბაგებულად მითხარია ბერთი მისმენ თავიდან ყველაფერი გასაგები იყო მაგრამ შემდეგში გონება დამიბდოთ ეჭობა შემომიტეს და მე მუდამ შეუწყვეტლი ჩემთვის ვიმეორებდი მე საიდუმლო პოლიციის სერჟანტი ვარ მე საიდუმლო პოლიციის აგენტი მე შემდეგ ესაზრები შეუწყვეტე რადგან ამ სიტყვების მნიშვნელობის აზრი აღარ მესმოდა რატომ იმიტომ რომ მე ხო უბრალო პოლიციელი უბრალო პატიმარიან ერთიყვი რაღაც უბრალო ასე მარტივად ხომ არ შეიძლება ამ სიტუაციის შეფასება ჩემო გარდა ყოველ ინტერიერი თქვენს არა უბრალოდ მე ვიცი ერთი რა მე არ მაქვს უფლება თქვენთან დავლიოთ თუ მე პოლიციელი ვარ არავითარ შემთხვევაში არ მივსვამდი პატიმარს იმის უფლებას რომ პოლიციის უფროსთან დაელია ხოლო თუ პატიმარი კონსპირატორი ვარ მით უმეტეს არ მაქვს თქვენთან დაალევის რატომ შესუნელო რატომ ეს კონსპირაციულ მორალს ეწინააღმდეგება შეჭკუიდან ხომ არ შეიძლება შენ ძალებს აღემატება ბატონო უფროსო ვიცი რა არ შეგიძლია გამანდავისუფლოთ ჯერ კიდევ ციხეში მომიწა შდომა მაგრამ ციხის გარემო სულ უფრო და უფრო ძლიერად მოქმედებს ჩემს ეჭანე შენ ხავს არა ხარი და დიდი როგორ არ გამიგე დილყები რა შუაშია მე ხარი ვიჯამწელი ვარ საქმე ამაში რომ დილია რა თქვენ ციხეში ჩამკეთე ჩემში ახალმა აზრება გაიგვიძა აზრება თადერ შეიძლება დია მაგალითად ადრე ხშირად ავდიოდი მატარებით და არასოდეს ამაზე არ დაფიქრებულა ახლა აქ შდომა ბევრი ვიფიქრე რა და სტამდე მივედი შეიძლება მეწოდინება. ჩვენ საშინელი მატარებლები ვართ. აჰო, ული და მაგარი. შენ გესმის ახლა რასმეურები? ამ წუთში პროტოკოლ შეგარია. იდი დაწერე. ახლა ადამიანს ამდენია გულში დაუბრუნდება ვეღარ მოიგნეს. მაგალითისათვის, აი ეს ჩვენი კულტურა და ხელოვნება. რა საჭირო იყო ჩვენი საწყალის სახეობების დევნა და გაწამება. ერთი ჯუდის ცოტა ნელა იმარაკი და ბოლოს ციხე გაიმეორეთ მე ვთქვი რომ ძალიან მეწოდებია ჩვენი საწყალი საპიობე კაი ამას მე ვეჩავ მაგრამ მოდი ფიქრობთ რომ ვილაპარაკოთ როგორ განამართლა ასეთი ცუდი ქვეყანა ჩვენი ასეთი ცუდი მთავრობა ყავსა მოდი გულახდილად განსაჯოთ მე რატომ გასწორე საკნის საკმიდან ვინდოს ხედავ სათიბათი გლეხები მოდიან ხო? მათ სახეებს კარგად ხედავ რა საშინა დაურემილი სახეებია. და დიდი უკმაყოფილება აღვეშტილა მათ გამოხედვაში. ეს რას გეტყვის არ ვლაპურება კანონით აკრძალულია. თავისუფლებისთვის მეწოდს. მიუკურთხებია თქვენი წესიერებისათვის. ახლა კრემატორიუმს მოგახსენებთ. რა უნდა მომახსენო? თქვენ გინდათ რომ ათეისტ მიცვალებულებს დამარხვის ხერხის არჩევანის უფლება მოუსმოთ? ქენ სინდისის თავისუფლების ძინავდე ხარ საქმეებს არ ეხება მაგრამ დაგაიო მოეშვა საქმეს რა შეყოდით საქმის კედლების წარტერებს როცა ადამიანს სხვა საქმე არ აქვს ის კითხვას ისწრებს შემდეგ საკითხულს ჩაუფიქდება იცი ის სულაც არ არის სულელური ლოზუნგი მაგალითად რომელი მაგალითად ძინს ძინავები შეგესმის ოხ აი თურმერშ როგორი ხოფილხარ ეკლებ ჩვენი უფლისურის მსხრუმველი ბიცა ბებერი კრედინია დიახ ასეა ბატონო უფროსო და ჩვენი უფლისური კი ძუძუმწო რა დიახ ასეა ბატონო უფროსო ოჰო ბატონებო გეტარ გომწანდება ეს არის? დიახ, ბატონო გენერალ. ოხ, ბატონო გენერალ, გემთხოვები. ბატონო გენერალ.
ჯარის მეგობრები დააპატიმრეთ? ჯერ არა, ბატონო გენერალ. მაგრამ დაკითხებს მუდმივად ვაწახებ. კარგით, კარგით. დაკავებისას რაიმე ასაფეთქებელი ნივთიერება თუ უბავნეთ ამას. არა, ბატონო გენერალ, არა, მაგრამ იმედ არ ვკარდავთ რომ ვიბავთ. არა? არა, ჯერჯერობითა. ეს საშიში დამნაშავეა. მე უფრო ვითხოდი დაიძვერაც, ა? თქვენას იყვით? მას ასაფეთქებელი ნივთიერება უპოვნეს რამოდენიმე კილოგრამი, ამას არც ერთი გრამი. აბა მითხარი? არა, გეთახმები, ბატონო გენერალო, სულ გეთახმები. გეთახმები. რომელსაც გაიცანით, ეს შემი ახალი ადიუტანტი გახლავთ. დიახ. ტერორიზმის წინააღმდეგ მებრძოლთა დიდი სპეციალისტი. ეს შემსრულებელი, ბატონო გენერალო. რატო? მან უმბარა გესროლად. ვი? თქვენ ადიუტანტმა. შოუზრები ეს თქვენი ჰემამა ადიუტანტი. აჟა? დიახ, მე ამ კაცს ძალიან კარგად ვიცნობ. ის 10 წელი იჯდა ჩემთან ციხეში. დიახ. შენო სიკლებაზე? ბატონო პოლიციის უფროსი მართალია, მოკლედ ბატმარება, დიახ. მაგრამ უნდა გამიცდებათ ლოიალობის დეკლარაციას მოვაწერეთ და გათავისუფლდეთ. ვერა მე შესახებ ინფორმირებული ვზადე, ბატონო. მე ვარ ინფორმირებული? დიახ. ოჰ, იმდინო ბაკ. რა? კარგი, კარგი. კარგი. ბოლო დაბოლოს მე თვითონ წარმოგიდგენეთ ეს კაცი როგორც საფეთქებელ სამუშაოთა დიდი სპეციალისტი. ხო, მაგრამ ბომბა ეს ბომბა ხომ ხდებია შენ ახლა? დავიგე. ბომბა, ბომბა, ბომბა. ყველა ადამიანი ყველა საღაბოასროლი ადამიანმა ერთხელ ბაიცავის გენერალს უნდა ესროლოს ბომბა. ეს ბუნებრივი მოთხოვნილებაცა. დიახ? თუ გინდა რომ იცოდეს. ა ჩემო თვითონმა ესე გაიარა უკვე და დაწყდარდა. მაგრამ ქვეყანაში კიდევ დარჩა ხალხი, რომელსაც ეს თავისი ბუნებრივი მოთხოვნილება ჯერ არ დაუკმაყოფილებია. აი თქვენ მაგალითად გისვლიათ მე გენერალისთვის ბომბა. თქვენ უკეთეს შევლებო. ვერა გადაგები, აბა შეხმე. ოდიან. ოდემები ნაკითხა დამჩები. ადიუტანტის ეს ხალხი მივიშეთ ეს კაცი სამსახურში და მოგეხედათ ოფიცრის ჩერი დაიმსახურა. კაცი დი არა. ცეცხლია. ცეცხლი. ხო, მაგრამ ბატონო გენერალ, დაწადეთ. ეს ველი გვარდია, ბატონო. პოლიციის უფროსი. ველი გვარდია, ფრესის შიგოთ გამდარიეს სამსახურებრივი მოვალეობა და რა შეეხება მის პატივისცემას და ურთიერთობას ჩვენ თავრობასთან, ეს უანგაროა და პატიოსანი, ამიტომ იცით რა ზგებ. ნუ შეურაცხყოფთ ახალგაზრდა სპეციალისტებს ჩვენი რაღაც ეჭვებით რა. ბატონო გენერალო, შოუზრებელი ის ფერი ადიუტანტი იყოს. აი ქანდაკი გამბრელი! ატაშორის ეს კაცი მე სპეციალურად ამოვიყვანია, ვიცოდი რომ ჩვენ რთული საქმე გველოდა. აი თქვენ მაგალითად. შეიძლება დათქმევინეთ რა მე ამ ჩვენი ქვეყნის მტერს? აბა, აბაშია საქმე. როგორ საქმეა? მიდი. ახლაიცი თქვენ ეს უნდობლობა მე ძალიან მაეკებს ახალგაზრდა სპეციალისტების მიმართ. მიდი. ბატონო გენერალო, ჩვენ წინაშე გადავდებელი ამოცანა ვფიქრობ პოლიციის უფროსთან საკამათო დრო არ გაგვაჩნია ჩემთვის ისედაც ყველაფერი ნათელი. გიოქონ! რა არის ნათელი? რა არის პოლიციო ნათელი? ერთადერთი რაც ამ დანაშაულის შესახებ ვიცით, ვისი ეს საშინელი გამონათქვამებია ჩვენი ფირფასი რეგენტის მიმართ. არაფერი ნიფკიცება ხელში არ გვიჭირავს. ბატონო გენერალო, დანაშაულის მოქმედების შესახებ თქვენი მსჯელობა ზედაპირულია. მე ვთვლი, რომ თელი მისი წარსული უნდა შევისწავლოთ, მისი გამონათქვამები, მისი მოქმედებები და ამის შემდეგ გავაკეთოთ დასკვნები. ბატონო გენერალო, მე ვხედავ ციკლოს სიმყოფისა, რომელიც მოგახსენეთ ჩვენმა კოლეგამ პორუჩიკმა. აქ საქმე არც ისე იოლადა. მე შემის ჩვენ წინაშე განსაკუთრებული შემთხვევა. მის შესანიშნავ წარსულს შეიძლება ერთის გამპირონებისთვის მკაცრი მოქმედების ერთ. ისთვის დღემდე არ ცნობილი შესანიშნავი რამ რასაც დევნილობის გრძნობა ქვია. აი ეს გრძნობა კი პროპოზე უპირატესობის გრძნობას წარმოშობს. აპროტესტებ! მოიცად, მოიცად. მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ჩვენ სი საშინელი დამნაშავეა.
მაგრამ იგი არაფრით არ არის მეტი იმ ადამიანებზე, რომლებსაც შეუძლია ბომბა ესროლოს გენერალებს. რა გააჭირე საქმეა? ბომბა, ბომბა. გასაოთ. დაალეთ. არა, მე თანხმები აზრს. ვამბებს. შეუძლია სამ გენერალს ესროლოს ბომბი. დიახ. სამ გენერალს ისე ესროლოს ბომბი, რომ თვალსაც არ და ასე ხო? ესე. სოდი. მე პასუხეთ სწრაფად. თქვენ შეგიძლიათ ბომბა ესროლოთ გენერალს? არასოდეს, ბატონო უფროსო. მე შეიძლება 1000 რამე ვფიქრობდე ჩვენ სოფლის მეურნეობაზე. კინი გზაზე, მაგრამ ბომბა ესროლოთ გენერალს? გესმით, ბატონებო. დაგვედგინე. რო კვირა დღეს, კალაში შეიძლება სატენის შეხება. და შემთხვევით ჯიბეში ბომბი აღმოაჩინა. და ეს ისე სხვათაშორის წამოიღე ციცილისთვის. ამ დროს დედავგენერალს. ნამდვილ გენერალს. გთხოვთ დაიცვათ წესრიგი და სუბორდინაცია. რა თქმა უნდა ნამდვილს. ჩემ ფიქრობ, რომ ახლა მან უნდა ყველაფერზე პასუხი აქვს. ის ვალდებულია. ასეთი შანსი შე მეორე თარკიფნება. უსერი დაღისტო! ძალიან თხოვთ დავშეიგავთ, ბატონო გენერალო. არაფრით არ შეიძლება ასე. თქვენ ხავს უშვით გამოძიებას. იეთ! ხავს უშვით გამოძიებას. მე უშვით გამოძიებას. იეთ, თქვენ. მე იძულებული ვიქნები ამის შესახებ ჩვენს ვიფას რეგენტს მოვახსენო. მე პოლიციის შეფი ვარ და მე ჩემი უფლებები გამაჩნია. დიახ! ახლა მე კატეგორიულად ვაცხადებ. ასე დაკითხვა დაუშვებელია. თქვენ ამისთვის პასუხს აგებთ. მე მოხრები? მე არავითარ შემთხვევაში, ბატონო გენერალო. მაგრამ მხოლოდ იმის თქმა მინდა, რომ მე ხელი დამიბანია და ყოველგვარ პასუხისგებლობას ვიხსნი. დაიბანე, ნერე! განაგძე! ბატონო გენერალო, თავს. თუ შეიძლება ერთი გემოხობს. ჩვენ შეგვიძლიათ ამნაშავე პროვოკაციები წამოვიდეს. აი ბომბი, რომელიც ოდესღაც მე გესროლე, მაგრამ ბომბი წუნდებით. ჩვენ შეგვიძლია ის გამოვიყენოთ იმისათვის, რომ დიახ, იმისათვის, რომ პატიმარი პროვოკაციაზე წამოვაგოთ და ვიცხოთ მას თქვენ თავს დაგესხა. ჩვენ მას ბომს მიცემთ, კაცს გამოვაგებთ, თქვენ გავგზავნებით ტელეფონში და დამიჯერეთ, როდესაც ბომბიანი დამნაშავე, ნამდვილ გენერალს დაინახავს, უკან აღარ დაიხებს. თავისუფლების ინსტინქტი გაიგიწებს მაშინ და ბომს გესხა. ამით თავის თავს თვითონ გამოამჟღავებს, რაც უჯო დანაშაულებას დაგიწევს. შენ ხომა გაათრინე? ეს შე ბომს გესხა. ეს რომ აბსურდია, ბატონო პოლიციის უფროსო. რატომ? მე ვფიქრობ, ხირს ასეთი ექსპერიმენტი შეტანა. მე მეორე, ბომბი წუნდებულია. დიახ. დეტონატორი ასაფეთქებელს არ ეხება. მე მომითხოვ, ჩვენი უფლისწულისა და მისი ბიძის სახელით, დაუყოვნებლივ გავხსნათ ანტისახელმწიფოებრივი შეთქმულება. მე სიმონი ახსრისაო, როგორც ჩვენი ახალგაზრდა სპეციალისტი. და ხანება სიკვდილის ტოლფასია. მაჩვენებით. რა, ახლა უარს ხომ არ ამბობთ, ბატონო? ბა. გასაგებია. თქვენ ბომბა უნდა ესროლოთ გენერალს. გენერალი ტელეფონში იქნება თქვენ კი აქ. იქნებ გადავდოთ ეს არ ხარის. როგორც ქნება, ბატონო გენერალო, როგორც ქნება. სოპონტ, ხვალ შეიძლება. დაბრუნებული. დაბრუნებული. დიახ. გასვე, ხახორ. დიახ, ხახორ. მას ჩემი ნიღავი უნდა გავყიო. დანაშაულის ფასოვანი უნდა იყოს, დიახ. რა თქმა უნდა, თხოვოთ. ახლა მომისმინე. წარმოიდგინე, რომ ქალაქში შეიძლება. სიარაძეს ჭიდები ჭირჭიგებიან, მამაზე გოგოები დადიან. აი, იქ.
გენერალი. ისე ოდენები ზეზერწები, ჩეხები გამოწვა შეიარები. შეფიქრობ, რომ დღეს მას უნდა მიესხო ხოლები. ის ვალდებულია საშინელმა გენერალმა. Thank you.
ბავშვი არ ეს რა იმისია? ეს რა უხალი რამე.